დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელის ამირან ქამყრელიძის განცხადებით, აგვისტოს ბოლომდე ქვეყანაში დღიურად 30.000-მდე აცრა უნდა ჩატარდეს. ამის შესახებ ქამყრელიძე მოწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭოს შემდეგ გამართულ ბრიფინგზე განაცხადა. ამასთან, როგორც ქამყრელიძემ აღნიშნა, ვაქცინაციის პროცესის გაფართოების მიზნით 4 დიდ ქალაქში არსებულ უნივერსიტეტებთან ამცრელი ცენტრები მოეწყობა. მისივე თქმით, აგვისტოს ბოლომდე ქვეყანაში დღიურად 30.000-მდე აცრა უნდა ჩატარდეს. ჯანდაცვის მინისტრის პირველ მოადგილის თამარ გაბუნიას განცხადებით კი უწყება სოფელში მცხოვრები მოსახლეობის ვაქცინაციისთვის, როგორც ადგილზე არსებული ამბულატორიების რესურსის გამოყენებას, ასევე მობილური ამბულატორიების პროცესში ჩართვას გეგმავს. ამასთან გაბუნიამ აღნიშნა, რომ იმ სოფლებში, სადაც ამბულატორია ვაქცინაციისთვის საჭირო პირობებს ვერ აკმაყოფილებს, ვაქცინაციის მსურველებისთვის ტრანსპორტით უზრუნველყოფა მოხდება, რომ ისინი ჩავიდნენ მუნიციპალურ საავადმყოფოებში და იქ აიძრან. აცრების მეტი ინტენსიფიცირება. ჩვენ ამ კვირაში უნდა ავიდეთ დაახლოებით 25000-ზე. აუცილებელია მომავალი ერთი კვირა 10 დღის განმავლობაში. აგვისტოს ბოლოს 1,100,000 აცრაზე უნდა გავიდეთ ქვეყანაში სრულად. სექტემბრის ბოლოსთვის ეს უნდა აიწიოს სადღაც 1,800,000-2 მილიონამდე. ვაქცინის მარაგი საკმარისია ქვეყანაში. ყოველ შაბათს შემოდის ფაიზერის დამატებითი დოზები. ეხლა გუშინ წინათ შემოვიდა 112,000 დოზა დამატებით ფაიზერის და ეს იქნება მუდმივ რეჟიმში. სექტემბრის შუა რიცხვებამდე სადღაც 700,000 დოზა ფაიზერისა, ეს ნაყიდი, რომელიც არის 9,500,000, რაც მივიღეთ ამერიკის შეერთებული შტატების დონაციით, ეს ერთია, და დანარჩენი მილიონი, რაც ვიყიდეთ, 700,000-მდე უნდა შემოვიდეს 20 სექტემბრამდე. ეს სერიოზული რესურსია. ჩვენთვის მნიშვნელოვანია ის, რომ მაქსიმალურად უსაფრთხოდ და მარტივად იყოს ხელმისაწვდომი ნებისმიერი მოქალაქისთვის ვაქცინაცია. ხა იქნება ეს მობილური ბრიგადის საშუალებით თუ ადგილზე ვაქცინაციის საშუალებით, ეს ყველაფერი დაიგეგმება უკვე მუნიციპალური დონის საავადმყოფოების მიერ, რომლებიც არიან პასუხისმგებელი მათთან საყოველთაო ხელმისაწვდომობის პროგრამის ფარგლებში რეგისტრირებული მოსახლეობის ვაქცინაციაზე, და ეს არის სოფლის მოსახლეობა, დაახლოებით 1,000,000-მდე მოსახლეობა არის რეგისტრირებული ამ გზით. ჩვენ უკვე დავიწყეთ მობილური ამბულატორიები სოფლის მოსახლეობაში გასვლა და ვაქცინაცია. რაც შეეხება სოფლის ექიმების მზაობას, დაახლოებით 400-მდე ამბულატორია გარემონტ და გასულ წელს აღიჭურვა, და ისინი მზად არიან იმისთვის, რომ ადგილზე აწარმოონ ვაქცინაცია, და ესეთი არ არის. ამ შემთხვევაში მოხდება მოსახლეობის ხელშეწყობა ტრანსპორტირების კუთხით, რომ ისინი ჩამოვიდნენ უკვე მუნიციპალურ საავადმყოფოში.